მოგესალმა ბიტტია ჯიზე. Социалურ ქსელში სალომე კაპანაძე მორიგ ვიდეოს აქვეყნებს. კადრებიდან ჩანს, რომ ქართველ ინფლუენსერს უზარმაზარი თაიგული და შოკოლადები მიაქვს. თუ ვისგან მიიღო სალომე მესაჩუქარი, თუმცა სოციალური ქსელის მომხმარებლები აქტიურად განიხილავენ იმ საკითხს, რომ შესაძლოა წუპაკასთან დაშორების შემდეგ ინფლუენსერს ახალი თაყვანისმცემელი გამოუჩნდა. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.